დღეს ქალაქ მარნეულში კენკროვანი კულტურების ბაღს ვტუმრობთ. აქ 7 ჰექტარზე მაღულისა და ჟოლოს ბაღი 3 წლის წინ იყო გაშენებული. აღნიშნული კულტურების მოყვანა ორგანული წესით მიმდინარეობს. კენკროვნების მოვლა-მოყვანის სპეციფიკაზე ფერმერი ია თოფურიას ვისაუბრეთ. 3 წლის წინ გავაშენეთ მარნეულის რაიონში ბაღი, სადაც მოყვავს მაყვალი და ჟოლო. Ეს ბაღი არის 7 ჰექტარზე გაშენებული, არის ორგანული ბაღი. ეს გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ არ გამოვიყენებთ არანაირ ქიმიურ საშუალებებს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იყო ჩვენთვის და ვფიქრობ, რომ ზოგადად ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია დღეს. ქალბატონი იას თქმით, ლევანდელმა მაყურის მოსავალმა 8 ტონას მიაღწია, ჟოლოს შედარებით ნაკლები. მნიშვნელოვანია, რომ ფერმერები პროდუქციის რეალიზაციას ქართულ სავაჭრო ქსელებში ახორციელებენ. წელს ჰქონდა პირველი წელი ასეთი სერიოზული მოსავლის. მივიღეთ დაახლოებით, მაყვალი მივიღეთ ალბათ 8 ტონამდე, ჟოლო მივიღეთ უფრო ნაკლები. გავყიდეთ როგორც ადგილზე, ასევე დავიწყეთ თანამშრომლობა ასეთი კომპანია პლანტა. მათთან თანამშრომლობდით და მათი ბრენდირებით შედიოდა ჩვენი ჟოლო და მაყვალი სუპერმარკეტების ქსელში კარფური და გუდვილი. ეს თანამშრომლობა ძალიან ასეთი დროული იყო და კარგი იყო, ვინაიდან გაყიდვები განსაკუთრებით მაყვლის ფასი საკმაოდ დაბალი იყო. შესაბამისად ეს ძალიან დაგვეხმარა ასეთი თანამშრომლობა პლანტასთან. მოგეხსენებათ, რომ ჯერჯერობით, ვინაიდან ეს ახალი კულტურებია და არ არის საწყობილი ბევრი რამე, მათ შორის გაყიდვები, ეხლა მაგალითად რო ყოფილიყო უკვე ექსპორტის შესაძლებლობა, არ მოხდებოდა მაყვლის ფასის ასეთი დავარდნა, ასეთი ვარდნა, როგორც წელს იყო. ლარნახევრად იყიდებოდა მაყვალი, თუმცა მისი 1 კილოგრამის მოკრეფვა ჯდებოდა, უჯდებოდა ფერმერს რაღაც ლარი და 20 თეთრი. და იყვნენ ფერმერები, რომლებმაც მაგალითად რამოდენიმეჯერ არ დაკრიფეს საერთოდ ეს მაყვალი. ფერმერები მხოლოდ პროდუქტის გაყიდვით არ შემოიფარგლნენ. ისინი ბაზარში ხამ ქიმიკატების გამოყენების გარეშე მოყვანილ მაყვლისა და ჟოლოს ერთწლიან ნერგებს თავაზობენ. წელს ჩვენ დავრეგისტრირდით სანერგეთ, გავხსენით სანერგეთს, ვართ სერტიფიცირებული სანერგეთ, შესაბამისად გადავწყვიტეთ, რომ გაგვეყიდა ჩვენი ნერგები. ვყიდით ერთწლიან ნერგებს, ძალიან კარგი ნერგები გვაქვს, საოცრად განვითარებული ფესვთა სისტემით, ვინაიდან ჩვენ აქ სარგებლობთ მხოლოდ ორგანული საშუალებებით და რაც კი მეგონი საქართველოში მოიპოვება ორგანული საშუალებები, ყველაფერი გვაქვს გამოყენებული და შესაბამისად ნიადაგიც ძალიან კარგ მდგომარეობაშია და გვაქვს არაჩვეულებრივი ნერგები მაყვლის. ჩვენი მყიდველი, ვინც ჩვენს ნერგებს იყიდის, აუცილებლად აუხსნით მათ მთელ ამ პროცესს, როგორ უნდა დარგან ნერგები და მოუვარონ და მიიღონ მოსავალი. იმიტომ რომ მარტო ეს ნერგის ყიდვა არ არის საკმარისი და გარკვეული ცოდნა საჭირო. ჩვენ ისედაც ვეხმარებით ერთმანეთს ფერმერები, გვაქვს ასოციაცია კენკრის მწარმოებლების, მუდამ ცვლით აზრებს, რაღაცა საერთო პრობლემებზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ თუ არ გავერთიანდებით ეს მცირე ფერმერები არაფერი არ გამოვა, თუნდაც თვითონ გასაღების თვალსაზრისით. შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია, რომ ეს მთელი ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს მყიდველებს, ნერგებს და გაუმარტივოთ მათ ეს პროცესი. საკმაოდ ბევრმა ადამიანმა ფერმერმა გააშენა უკვე კენკროვანი კულტურები, შესაბამისად რამდენიმე წელში უკვე ძალიან უხვი მოსავალი იქნება და ბაზარიც გაჯერდება კენკროვანი კულტურებით და შესაბამისად გასაღება გაჭირდება კიდე უფრო. ამიტომ უნდა ვიფიქროთ ექსპორტზე და ეს ზუსტად ეს გაერთიანება ასოციაციაში და თანამშრომლობა ერთმანეთთან ამ კუთხით არის მნიშვნელოვანი, რომ შესაბამისი მოცულობა მივაწოდოთ შემსყიდველს უცხოეთში, როგორც წესი მათ დიდი მოცულობა აინტერესებთ და ნაკლებად მოდიან მცირე მოცულობის თანამშრომლობაზე. ასევე რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ხარისხი და ვფიქრობ, რომ საქართველოს ზუსტად ეს ნიშა უნდა დაეჭიროს, რომ ძალიან ხარისხიანი პროდუქცია მიაწოდოს და გაიტანოს ექსპორტზე, რადგან ჩვენ სხვა ქვეყნებს ვერ შევეჯიბრებით სხვა დიდ ქვეყნებს, რომლებიც აწარმოებენ კეკოვან კულტურებს, კერძოდ ვთქვათ პოლონეთი და სხვა მსხვილი მწარმოებლები და ერთადერთი ჩვენ რიცი შეგვიძლია შევეჯიბროთ, ეს იქნება ხარისხი.
ეს უნდა იყოს სუფთა ქიმიკატებით სგარეშე მოყვანილი კენკრა. Ანუ უნდა იყოს ორგანული ბიომეურნეობა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასევე იყოს სერტიფიცირებული. Თქვათ, ადგილობრივი ბაზრისთვის თუ არ არის ეს მნიშვნელოვანი, როდესაც ექსპორტზეა საუბარი, ძალიან მნიშვნელოვანია და შესაბამისად ამარტივებს თვითონ გატანის პროცესს და საბაჟო პროცედურებს გარკვეულ წილად. Ინგრის შენახვის წესი მნიშვნელოვნად განსხვავდება სხვა კულტურებისგან. მისი ტრანსპორტირება ვერ განხორციელდება მოკრეფამდე სწრაფი გაგრილების გარეშე სპეციალურ სამაცივრე დანადგარებში. Სწრაფი გაგრილების გარეშე ძალიან რთულია ექსპორტზე გაიტანო პროდუქცია. სწრაფი გაგრილების სპეციალური დანადგარია, რომელიც როგორც კი იკრიბება კენკრა იმ წუთას შედის ამ დანადგარში და ის გრილდება ძალიან მოკლე დროში, მსალაც 2 საათში. Და აი ამის შემდეგ ინახება, უნდა შეინახოს მაცივარში და შემდეგ ტრანსპორტირება და ასე შემდეგ. Ну, ამით იმის თქმა მინდა, რომ აი ეს ყველაფერი თუ არ არის მოწყობილი საკმაოდ მაღალ დონეზე, ექსპორტზე ლაპარაკი ძალიან რთულია. Ანუ ეს არის წინასწარი სწრაფი გაგრილება, შემდეგ სამაცივრე საკანი, შემდეგ შესაფერისი და შესაბამისი ტრანსპორტირებით, თქო, აეროპორტამდე ტრანსპორტირება მისი. Და უკვე აეროპორტიდანაც შესაბამის პირობებით უნდა იმგზავროს აუცილებლად ამ ტვირთმა. სხვა შემთხვევაში გამორიცხულია, რომ დანიშნულების ადგილზე ჩავიდეს შესაფერის ფორმაში. საუბრის დასასრულისთვის ქალბატონმა იამ მაყურებელს მიმართა. ის ფერმერებს თანამშრომლობას, რეკომენდაციების გაწევას და გამოცდილების გაზიარებას დარგვიდან სავაჭრო დახლამდე სთავაზობს. ვინაიდან ზოგადად ნებისმიერი კულტურის მოყვანა საკმაოდ რთული პროცესია, ასევეა კენკრის შემთხვევაშიც, ამიტომ მხოლოდ ნერგების ყიდვა ეს არაფერს არ წყვიტავს. გთავაზობთ და სიამოვნებით დაგეხმარებით, რომ მობძანდეთ და მოგცეთ იმის შესაძლებლობა, რომ ეს მოგიყვეთ მთელი ჯაჭვი წარმოების, როგორ უნდა იყოს დაწყებული დარგვიდან, მოკრეფიდან და გაყიდვებით დამთავრებული. ამისთვის ყველანაირი რესურსი გვაქვს, ჩვენს ასოციაციას ყავს არაჩვეულებრივი ექსპერტები, რომლებიც სიამოვნებით ყველას გაუწევს მსგავს დახმარებას თუ კონსულტაციას.